ისმის? აი, დღეს ვცეკვავთ კრედო ბანკის კორპორატიულზე და მაგიტო ვარ აჩქარებულ მდგომარეობაში. ეხლა უნდა გავიდე სტუდიაში, შევხვდე ყველას და მანქანებით წავიდეთ კახეთის ამბასადორში, აჭრეთში. რანაირად თქვენ წავიდეთ. წავედი. წავედი. ერთი დღით ადრე. აუ, აი, პროსტო გენახა და ფორს მაჟორი იყო ჩვენც ამში, რომ ჩემ აზრ მობილურ გაუთიშა, იცი? რა? შოკში იყო და მაგ ხო ვუთხარ, რომ კაროჩე ის რა შევიცოთ და ჩემ აზრ აი ვემზადებით ხვალ რომ ჩამოვიდეთ და ხვალ რა ხდებაო რა და ეს რა ქვია, აი შოუზეო და აი დღეს არისო და გათიშა ამ. ანუ შოკში იყო რა და გათიშა თქვა და მე დავიგა რა მითხარიო თქვა რა. და რაღაცა რეაქცია წარმოიდგინე რომ უთიშო. ხო. ანუ ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ უბრალოდ მეთქი ადრე ვიცეკვოთ ხო რა. ხო, ჩვენი გადაწყვეტილება. მზად ვართ და ბარემ დღეს რა. და მე გადავამოწო და მართლა 91 აქვს მოწერილი, რაღაც ძალიან ადრე რა. ცეკვის გადავიდეთ ექსტრემალურ სიტუაციებში. იმედია ამ ყოველფრის მერეც ეგეთი ხასიათი იქნება. ჩამოვედით კაჭრეთში, შევალთ, დავლოგდებით, უცბად გავემზადებით. დავიმეორეთ ცეკვა და ეხა მალე გავალთ უკვე პირველ ვიცეკვეთ. ხო რა მჭირს? იო, შენ რას იტყოდი? ზოგადად. იდეალურია, ძალიან სასაცილო რაღაცები. არა. ვაუ. ისე მანძილზე განთავისუფლება არის, ოკეი? ოკეი, ოკეი. იგრძენით ერთმანეთის presence. აგეს. ვიცეკვეთ ორი ნომერი უკვე გამოვედით, დავივალეთ, ეხა 40 წუთიანი შუალედი გვაქვს. მოკლედ ხალხო, ერთ-ერთი მოძრაობის დროს გადაწვენილი მყავდა ანუია და ნაბიჯის დროს წავიქეცი ანუიაზე დამასკდა და კი, აშკარად. ესე უცებ ავტექით და ანუ დამასკდა. მოდი ბარემ ჩავიცვათ და გავემზადოთ. მოვრჩით, დავასრულეთ. ყველაფერმა კარგად ჩაიარა იდეაში, ხვალ უკეთესად ჩაივლის. ეს პარასკევი. კი, კი, კი. First day done. Like, comment, subscribe. ახლა დიდი ალბათობით მივიდივართ საჭმელად, იმის მიუხედავად, რომ ადგილი არ გიტოვია საერთოდ, რაც შეიძლება ალბათ. აუ თქვენ მოცეკვავეები, ხო? არავინ არ მისცემ. ქრისტი. ხელი დაგვიქნი. ავი. ყველა ვცეკვავთ. ფრისტაილი წრე, წრე, დავაი. ოპა, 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 კაი. ოპა, კაი. ჩემი კლონი. ვაუ, რა ტრაიფოდი გავაძრე, დევი? მინდა ფარები დაგანათო? არა, არა. კი, საერთოდ. First day done! მაინც. სიცმელი გაქვთ რომ მეგობრებო, ვიღაცამ დამაბიჯა და მთელი ცეკვავ ცეკვავ უფეხსას. ანუ ერთი ფეხსას. ხო, ანუ ერთი ფეხსა. ასე ვართ მეგობრებო. აი ეს იმედია ცუდად არ გახსენდებათ. პირიქით, მე უკვე კარგად მახსენდება. თუ ე ცუდად გამახსენებთ ხოლმე, ცუდად გამახსენდება. ყოველდღე რა შუქა გევალდებობით? Hi loves, დღეს არის 15 ივნისი. გუშინ იდეაში კი გაჩვენეთ უკვე რაღაცეები და მოგიყევით კიდეც, მაგრამ ნორმალურად არ ამიხსნია რა ხდება, ამიტომ მაინც დიდი ალბათობით მიხვდით უკვე, მაგრამ მაინც აგიხსნით. მოკლედ, ცეკვავთ ასისტენტები კრედო ბანკის კორპორატიულ საღამოზე. ორი დღე, გუშინ უკვე ვიცეკვეთ, დღეს გვაქვს მეორე დღე და უკვე გავიმზადე. არ ჩანს და არეულია სასწაულად ოთახი და გთხოვთ არ შეიჩნიოთ. გავალ მალე, მივალ სტუდიაში, შევიკრიბებით და ისევ წავალთ ერთად კახეთში, ამბასადორში და ხო, დღევანდელ მოვლენებსაც ვეცდები, რომ უკეთ გაჩვენოთ, იმიტომ რომ გუშინ ისე ვჩქარობდით და აბა თუ მივაკრო. Hey, nice. იმედი არ ჩამოვარდება. უკან არეულობას არ მიჩნევთ. ხო და გუშინ ისე ვჩქარობდით და ხო, ნორმალურად ვერაფერი ვერ გადავიღე, ვერ გაჩვენეთ და დღეს ადრე მივდივართ, 3-ზე ვიკრიბებით, დავიძვრებით უკვე და სადღაც მაქსიმუმ 6:30-ისკენ იქ ვიქნებით და 9-ზე გვაქვს გამოსვლა, ამიტომ უკეთესად დაგათვალიერებინებთ იქაურობას და გავერთობით ერთად და კარგად შეივლის ყველაფერი. დღეს არის მეორე დღე. ჯერ უნდა გავუსუფთავოთ რა, გავიაროთ ნომრები და მერე მივდივართ. Hi vlog. Hi vlog. In a sec. Silenzio. Silenzio, Bruno. всё, მზად ვართ? 6, 7, 8. I should've known better. საყვარელი ქარტალი მაგ ცეკვაში რომ გადის ბოლოს ესე. გადმოვედი მეგობრებო. ძალიან ისე მეჩხუბეთ გუკას რომ. Hi vlog. Hi vlog. თორნიკე ჯიბლაია. ისმის? მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო. ეს არის კაჭრეთი დღე ორი. ჩამოვედით და ახლა ჩავწერთ ინტერვიუს მოწვეულ სტუმრებთან. ეს არის თორნიკე ჯიბლაია. გამარჯობა თორნიკე ჯიბლაია. გამარჯობა. როგორ შეაფასებდით ჩვენ მგზავრობას და როგორ შეაფასებდით იმ ფაქტს, რომ ჩვენ მთელი გზა ვყროყინებდით თქვენს მანქანაში? ძალიან გასწორა, მე ესეთი ნიჭი ერთად არ მინახავს მართლა და კიდე ერთხელ ვისურვებდი. დიახ, მადლობა, მადლობა, გადავედით. ვაიმე, გამოვედი. შემდეგი სტუმარი არის დათო ლეონიძე. დიახ, დათო ლეონიძე, თქვენ როგორ შეაფასებდით იმ ფაქტს, რომ უფრო მოსაწყენ მანქანაში იყავით ვიდრე ჩვენ? გამარჯობა მეგობრებო. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ მანქანაში ყველაზე კაია ყოფნა. აი ესე ხმა იქნება ხო მაინც? მაცადე არ დამიმთავრებია. არ ვიცი რატო გავცერდა ეს ჭორი, რომ ჩვენს მანქანაში ეგეთი განწყობა არის, მაგრამ. დიდი მადლობა დათო ლეონიძე, საკმარისია. ჩვენი შემდეგი სტუმარი. იმ კაცს. ჩვენი შემდეგი სტუმარი იქნება ბატონი ჯორჯი, ჟორა. მოგესალმებით ჟორა. привет, привет. როგორ შეაფასებდით ამ ხაჭაპურს? დაარეითეთ ხაჭაპური ერთიდან 10-მდე. 7. რატომ? რა ვიცი, ცივი იყო და. მადლობა. კარგით. შემდეგ სტუმარი იყოს ქრისტინე ფაცაცია. ქრისტინე ფაცაცია, მე მაინტერესებს ნამუსი არ მე ვინ არის? მე მაინტერესებს ნამუსი არ გაწუხებთ, რომ ესეთ ფერზე ხართ და მე ესეთ ფერზე ვარ? საერთოდ არა. დიდი მადლობა ქრისტინე ფაცაცია. ჩემი აზრით უბრალოდ უსამართლობაა ეს ყოველივე. კარგით. სულ ეს იყო დღევანდელი გადაცემის პირველი ნაწილი, რეკლამის მერე დაგიბრუნდებით. მადლობა. გაწუხებთ ბუასილი. არ იდარდოთ. ჩემი აზრით, ჩემ ცხოვრებაში ქრისტინე ფაცაცია რო არ არსებობდეს, მე ტანსაცმელი არ მექნებოდა საერთოდ. იმიტომ რომ ანუ ყოველ დღე მაცვია ქრისტინე ფაცაციას მიერ ნაჩუქარი ტანსაცმელი. ასევე ეს კორსეტიც, რომელიც ძალიან მიყვარს, რომ მას აქვს shopping addiction, იმიტომ რომ იწერს რაღაცებს, რომელიც არ ჭირდება და მჩუქნის მე. ჩემი ლამაზი მეგობრები. დღეს უფრო ადრე ჩამოვედით და უფრო წყნარად ვართ, დასვენებულები, მოწესრიგებულები. უფრო კარგ ხასიათზე. ისევ მივდივართ, შევალთ, ნივთებს დავაწყობთ, წესით ეგრევე არ გამოვიცვით, ხო? უბრალოდ ხო? ჯერ ვიჩილავებთ, მერე ვნახოთ. დღეს უნდა განვიხილოთ ამ კონფერენციაზე გაძვრება თუ არა ქრისტინე ფაცაციას მეორე ფეხსაცმელი. ჩემი აზრით მოძვრება ორივე ფეხსაცმელი. აი კონფერენცია ჩავატაროთ, რა. წამ. ხო, მე წამ. დღეს ჩვენ განვიხილავთ მოტივაციას ცეკვის დროს. აჰა. და რამდენად მნიშვნელოვანია ჩემი აზრით ცეკვა ჩვენ ცხოვრებაში. მოიმარჯვ კამები, ჩვენ დავიწყებთ ჩვენ პრეზენტაციას. დღეს სხვაგან ვართ, იმიტომ რომ დაფრჩა ბოლო ნომერი. დღეს ყველას ვყიდივართ, არაფერს არ მაინტერესებს რას ვხეყავთ და ჩვენ ძალიან მაგრა ვერთობთ და არაფერი არ გვიშლება. კი, ჩვენ კარგად ვაკეთებთ ყველაფერს, ხოლო ხალხია ცოტა ისე, ხო. მაგრამ არა უშავს, ჩვენ ჩვენ საქმეს ვაკეთებთ ისე, როგორც უნდა გავაკეთოთ. ასე რომ ჩვენ მაგრები ვართ, ჩვენ ვერთობით. ამათ მაიდარდონ, ამათ საღამოა იდეაში, მაგრამ ჩვენ ვერთობით. Day two. Done. მეორე დღეც Done. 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 So ეს იყო და ეს. მაგრამ ასე არ მთავრდება. ეხლა წავალთ წესით საჭმელად და იმედია გამოვა ეგ ამბავი. ანუია შენი გადაცემა. აუ, მეგობრებო, ძალიან დიდი ბოდიშით, მაგრამ გაცემის მეორე ნაწილი იქნება პოდკასტი. მოწვეული სტუმარი ისევ თორნიკე ჯიბლაია. და იო იო იო, რატო? Let's fucking go. ეთქვით ეხლა შთაბეჭდილებები. კმაყოფილები ხართ, მეგობრებო? მე ძალიან. მე ძალიან კმაყოფილი ვარ, თქვენ ხო როგორც მუსიკოები, თქვენ ვთქვათ. ჩვენც კმაყოფილები ვართ. რა ვიცი. მე კიდე მივხვდი დღეს თურმე ვინ დავაბიჯა უკუგულში და ვინ გამხადა. ეს იყო ივა მაჩაბური. და აქ კატო, აქ ჩასვი ის ფოტო, ფეხსაცმლის ფოტო. რო ისეთი ვერ გასწორებ, რა ხარ მერე პოზაში? მისმინე. ხო და ეგ გავაკეთე დღეს. დღეს რო დამაბიჯა ივამ, ვიგრძენი და გიოს შეგმატას რომ მიშველა. ხო? ვიდექი კი და მერე ჩავდე ფეხი. გიოს დამსახურება. ხო, საბოლოო ჯამში nice. მე ძალიან. კაი, So, პაკა პაკა, შევხვდებით ბევრ ნაჩი. მე ხინკალიც იქნება. იმედი ადგილები იქნება. ხო, უბრალოდ ადგილები იქნება. იმედია ხინკალი იქნება. ჩამოვედით.